მოგესალმებით. დღევანდელი გადაცემის გმირი მესტიის რაიონის სოფელ ლატალში ცხოვრობს. არადა ახალგაზრდა ლოტბარი თბილისში დაიბადა და გაიზარდა და თბილისშივე დაამთავრა სალოტბარო სასწავლებელი. რამდენიმე წლის წინ გადაწყვიტა, რომ ცხოვრება სოფელს დაუკავშიროს და ამისთვის მაღალმთიანი სვანეთი აერჩია. უკვე 3 წელია ოჯახთან ერთად სოფელ ლატალში ცხოვრობს და ოჯახს უკვე ნამატი წყავს პატარა გაბრიელი. 3 წლის წინ დაიწყო ის, რომ გადაარჩინოს სვანური ფოლკლორი და გადაარჩინოს სვანური საგალობლები და ადაწესები ბუნებრივია. 3 წელია უკვე მოსწავლეებს უფასოდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე ამეცადინებს საგალობლებში და ფოლკლორში. მესტიაში კი გოგონათა და ვაშთა გუნდი ყავს. ასე რომ მოდით ერთად ნახოთ ახალგაზრდა ლოტბარის გოდერძი აბციაურის ისტორია იმედის გმირებში. მიდი აბა, აბა თუ გაცხარ ჭაბი ხა, მიდი. ოი. ე, მოვიდა შოკი. მოვიდა შოკი. ნანი ლა ნანი ლა ნანა ელა ნანი ლა ნანა ნანი ლა შაკინნე გოდერძი, სასიამოვნო პიროვნებაა, ბადიშია, მაგრამ საყვარელია, ახალგაზრდა, უფრო მისასალმებელია, რომ ასეთი მომდევებულია ზამთარში. ერთი 3 მეტრამდე თოვლი რო ჩამოვა და ფეხი დროადის მესტიაში, ამეცადინებს ფოლკლორის მოყვარე არის. აქ შეკრებს ხოლმე ახალგაზრდებს გაზაფხულზე. ყოველ დღე დღესასწაულია, მკლედ ყველა საერთოს. მიღებულია როგორც სვანი ადამიანი და საყვარელი პიროვნება. ყველაფერი კარგი იქნება მასზე. თავისი მეუღლე კიდევ სასიამოვნო პიროვნება, განათლებული პიროვნება. Ну, შინაურად მიიღო ყველამ, ისე იმიტომ რომ ისე იქცევა რომ შინაურ რო არის ხასიათი და გაგებით ყველაფერი და საყვარელი ხალხი არის. შირო დააგეგმეთ ხო იცი რაღაც სიმღერის თაობაზე. ერთი ადამიანი ვნახე რომელმაც ისეთი სიმღერა იცის. რამდენიმე რომელიც მე მგონი ჯერ ახალ თაობას არავის არ უმღერია და ოღონდ არა ლილე, არა ეგეთი რაღაცები ისეთი ძველი რომელიც სადღაც იკარგება და გადარჩენა უნდა რა და ხო და მე შეგეხმიანები და მინდა ეს სიმღერები შეიძლება და მე ისე გავაკეთოთ ამ სიმღერებზე რომ იქნება გადავარჩინოთ და შეუნახოთ მომავალთაობას. მე აქაური არ ვარ, მაგრამ სვანმა ხალხმა ისე მიმიღო როგორც საკუთარი კუთხის შვილი. მე 3 წელია უკვე რაც მე და ჩემი მეუღლე ზემო სვანეთში სოფელ ლატალში ვცხოვრობთ. ჯვარი აქ დავიწერეთ, პატარა გაბრიელიც აქ შეგვეძინა. მთავარი მომენტი მე რატომაც გადავწყვიტე რომ ზემო სვანეთში ჩავსულიყავი და იქ დავსახლებულიყავი არის ერთი ის ფაქტორი რომ
ფოლკლორი დღევანდელ სახეს ვერ აჩვენებს ისე როგორც ქონდა ჩვენს წინაპრებს. არის რამდენიმე სიმღერა რომლის დასაწყისიც კი არ ახსოვთ დღეს საგალობლების. ძალიან გულიმტკივა და ძალიან მინდა რომ ეს საგალობლები აღდგეს. სიმღერები, არა მარტო საგალობლები და სიმღერები, ძველი წეს ჩვეულებები, ტრადიციები აღდგეს. ამათან ერთად მეც ვცდილობ და უშუალოდ ჩართული ვარ თუნდაც ხნათესვაში, ასევე ნებისმიერ სხვა შრომით საქმეებში, როგორც უნდა ისხოროს სოფელში, ზემოსვანეთში ადამიანი. გაგვიჩერეს ხო
გოდერძი, სიმით ყველა მოხარული ვარ თაქსვანაში. ძველი ტრადიციული სიმღერები რაცა უფროსების განსწავლობს და ის მერე პატარათაობას გადასცემს იმათ ასწავლის და პატარებს. პატარებს, აი აქ ერთი წარმომადგენელი აქ არის და ყველა მოხარული ვარ და გვიხარია და ეს გადარჩება მერე სვანური ძველი სიმღერები და ყველა მოხარული ვარ და ეს კაი საქმეს აკეთებს და აი ვიცი რა, ესე თუ გაგრძელა, კარგია. ასე აკეთებს შენს ანუ ძალიან მოგწონს ამისი ყოფა ქცევაც, ადამიანობა, სწავლაც, ბავშვებს ისე კარგად ასწავლის და ისე გულმოდგინედ ასწავლის, რომ ძალიან კარგი ბიჭი არის და მშვენიერი. თვითონ სვანი არ არის, მაგრამ სვანური იცის ისე, როგორ ჩვენ ვიცით და ჩვენი ადათ წესი კიდევ ისე იცის. მადლობელი ვართ ამისი, კარგი საქმიანია და ყველაფერს კარგს აკეთებს ფატალში და სვანეში. ბანო მხისტი! სწავლობდა ნებისმიერ სვანურ სიმღერას და ყველა სიმღერა იცის ახლა მაგან მარტო ხუთიანზე იცის და ახლა ისე კარგად ასწავლის გოდერძი, ისე კარგად ასწავლის, რომ გაგიხარდება რა. ყველა მთელი ლატანი ლოცავს გოდერძის, ყველას უყვარს, იმიტომ რომ მომდომებული ნიჭიერი და ძალიან ენერგიული და ნიჭიერი როგორაც დავარია სმენა აქვს ისეთი, რომ მარტო გაგიხარდება. ძალიან ნიმედი მაქვს, რომ ახალთაობას ასწავლის ეს არ დაეკარგება სვანური სიმღერები. მე თვითონ მექნება გოდერძისთან, რომ ზარი, სვანური ზარი, რომელიც იკარგება, აი ეს ვასწავლოთ მეც დაგეხმარები და მეც მოვარ თქვენთან და დავასწავლოთ ბავშვებს. მიზანი, რომელიც მე დავისახე, მინდა რომ ბოლომდე მივიყვანო, რადგან სვანეთის მოსახლეობა დიდი თუ პატარა, ყველა მღეროდეს ქართულ ხალხურ ტრადიციულ ფოლკლორს და მინდა რომ ზარი
სრულდებოდეს მაშინ, როდესაც ის საჭიროებს და მივიწყებას არ მიეცეს. და ყველაზე მთავარი, მე მინდა რომ ჩემმა შვილმა და ჩემმა თაობებმა იმღერონ ქართული ხალხური საგალობლები და სიმღერები. Go, man, it's all right, it's a goddamn thing.